სიხარულითა და ბედნიერებით ვივსები ახლა, როდესაც ვხედავ, თუ როგორ იმკობა ღვთის ეკლესია თავის შვილთა სიმრავლით. ყოველი თქვენგანი აქ უდიდესი სიხარულით მოისწრაფოდა. როდესაც თქვენს ნათელ სახეებს ვუმზერ, თქვენივე სულიერი მხიარულების აშკარა მოწმობას ვხედავ, როგორც აღმოთქვა ბრძენმა. მხიარული გულის სახესაც ახარებს, გულის წუხილისას სულიც იტანჯება. სწორედ ამიტომ ავდექი მე, აღსილი უდიდესი მოშურნეობით, რადგანაც ვაპირებ თქვენთან ერთად გავიზიარო ეს უდიდესი სიხარული. და ამასთან, სურს გავხდე თქვენთვის წინამაუწყებელი დიდი მარხვისა, როგორც სულიერი კურნებისა. ჩვენთა ყოველთა უფალმა, როგორც შვილთმოყვარე მამამ, სხვადასხვა დროს აღსრულებულ ცოდვათაგან ჩვენი განწმენდის მოსოვნემ, წმინდა მარხვის სახით კურნება გვიბოძა. ამიტომ, ნუ ვინ ინაღვლებს, ნუ ვინ იქნება მწუხარე, არამედ იზეიმეთ, იხარეთ და განადიდეთ მზრუნველი სულთა ჩვენთათვის, რომელმაც ეს მშვენიერი გზა გვიჩვენა და უდიდესი სიხარულით შეხვდით მის დაწყებას. დაე, რცხვენოდეთ ელინებს და თავს ლაფი ესხმოდეთ იუდეველებს, მხილველს იმისა თუ რაგვარი მხიარული მზაობით ვეგებებით ჩვენ მარხვის დაწყებას. დაე, იცნან თავად საქმით თუ რაოდენი სხვაობაა ჩვენსა და მათ შორის. დაე, უწოდონ მათ დღესასწაული და ზეიმი ლოთობას, ათასნაირ აულაგმაობასა და ურცხობას, რომელთაც ჩვეულებრივ ასეთ დროს მიეცემიან. ღვთის ეკლესია ხომ მათგან განსხვავებით მარხვას, სტომაქის დათრგუნვასა და აქედან გამომდინარე დანარჩენ სათნოებებს უწოდებს ზეიმს. და ჭეშმარიტი დღესასწაული სწორედ იქ არის, სადაც სულის ცხონებაა, სადაც მშვიდობა და ერთსულოვნებაა, საიდანაც განდევნილია ყოველგვარი საერო ფუფუნება. სადაც არც ყვირილია, არც ხმაური, არც მზარეულების სირბილი და არც პირუტყთა სასაკლაო. არამედ, ყოველივე ამის სანაცვლოდ გაბატონებულია სრული სიმშვიდე, სიყვარული, სიხარული, მშვიდობა, მყუდროება და აურაცხელი მადლი. აი სწორედ ამ დღესასწაულზე ვისაუბროთ მეთქი ცოტაოდენი თქვენი სიყვარულით და წინასწარ გთხოვთ, რომ ჩვენი სიტყვები სრულიად დამშვიდებულად ისმინოთ, რათა აქედან შინ დაბრუნებულებმა შეძლოთ, კეთილი ნაყოფი წაიმწვანოთ. აქ ჩვენ ტყუილად და უბრალოდ კი არ ვიმყოფებით, არა მარტოდენ იმისთვის, რომ ერთი უბნობდეს, მეორე იმ პირველი სიტყვებს ტაშს უკრავდეს, შემდეგ კი ყველანი თავთავის გზაზე მიდიოდნენ. არამედ იმისათვის, რომ ჩვენ თქვათ რაღაც თქვენი ცხონებისათვის სასიკეთო და საჭირო, თქვენ ჩვენი სიტყვების ნაყოფი და უდიდესი სიკეთე მიიღოთ და ისე წახვიდეთ აქედან. ეკლესია სულიერი საავადმყოფოა და აქ მოსულებმა შესაბამის წამალი უნდა მიიღონ, საკუთარ ჭრილობებს შეუსაბამონ იგი და ისე წავიდნენ აქედან. მხოლოდ მოსმენა საქმით აღსრულების გარეშე რომ არას გვარგებს ამის შესახებ წმინდა პავლე გეუბნებათ. დაუგდეთ ყური. იგი იტყვის: არა მსმენელნის ჯულისანი განმართლდნენ წინაშე ღმრთისა, არამედ მყოფელნის ჯულისანი განმართლდნენ. ქრისტემაც თქვა თავის ქადაგებაში: არა ყოველმა რომელმა მქუას მეუფალო უფალო და შევიდეს იგი სასუფეველსაც ათასა, არამედ რომელმა მყოს ნება მამისა ჩემისა ზეცათაისა. ამრიგად, საყვარელნო, რადგანაც ვიცით, რომ თუ მხოლოდ მსმენელნი ვიქნებით და მოსმენილ საქმით აღსრულებას არ მივადევნებთ, ჩვენთვის სასარგებლოს ვერაფერს მივიღებთ. ოდე მსმენელებად ნუღარ დავრჩებით, არამედ აღმსრულებლებიც გავხდეთ, რათა სიტყვის შესაბამისი საქმეებით განცხოველებულნი ვემსახურებოდეთ სიტყვას. გააღეთ წიაღი თქვენი სულისა და შეიწყნარეთ სიტყვა მარხვის შესახებ. ასევე მორთავენ ხოლმე ტურფა და უმანკო პატარძლის შესახვედრად რაც საქორწინო პალაც რიდეებით ყოველი მხრიდან განწმენდნენ მთელ სახლს, შიგნით არ უშვებენ არც ერთ ურგებ მოსამსახურეს და მხოლოდ ამის შემდეგ შემოყავთ პატარძალი საქორწინო სავანეში. სწორედ მსგავსად ამისა ვისურვებდი, რომ თქვენ საკუთარი სულის განწმენდის და ყოველგვარ გასართობთან და ყოველგვარ თავშეუკავებლობასთან გამოთხოვების შემდეგ გაშლილი მკლავებით შეიწყნაროთ დედა ყოველგვარი კეთილისა და მასწავლებელი უმანკოებისა. მარხვა. რათა თქვენს უდიდესი სიამით დატკბეთ და მანაც შესაბამისი კურნება მოგანიჭოთ. ექიმები, როდესაც განიზრახავენ, ლპობისა და უკეთური სითხისაგან განწმენდის მსურველ თუ წამლონ, პირველ რიგში ხომ ჩვეულებრივი საკვების მიღებას კრძალავენ, რათა მან წამლის მოქმედებას და მისი მაკურნებელი ძალის გამოვლინებას არ შეუშალოს ხელი. მით უმეტეს ჩვენ, როდესაც ამ სულიერი წამლობის, ანუ მარხვისაგან მომდინარე სიკეთის მისაღებად ვემზადებით, გონება თავშეკავებით უნდა განვიწმინდოთ და შევიმსუბუქოთ სული, რათა მან თავშეუკავებლობით დაბინძურებულმა მარხვა უსარგებლო და უნაყოფო არ ახოს ჩვენთვის. ვხედავ, რომ ბევრს უცნაურად ეჩვენება ჩვენი სიტყვები, მაგრამ გთხოვთ, განუსჯელად ნუ დაემონებით ჩვეულებას, არამედ თქვენი ცხოვრება გონებასთან თანხმობით ააწყვეთ. განა რას გვარგებს მთელი დღის ცხომასა და სიმთვრალეში განლევა? ან რას ვამბობ გვარგებსო? პირიქით, აქედან უდიდესი ზიანი გვექნება. როგორც კი უზომო ღვინის სმა დაბინდავს გონებას, მაშინათვე დასაწყისშივე. პირველი ნაბიჯის გადადგმისთანავე დასრულდება მარხვის სარგებელი. რა არის უფრო უამური, უფრო საბრალო, ვიდრე ის ადამიანები, ვინც შუაღამემდე ღვინის სმაში ატარებენ დროს და დილით ადრე, გამთენიისას, ისეთ სუნს აფრქვევენ, თითქოს მათი სხეულები ღვინით აუსიათო? ისინი უამურნი არიან გზად შემხვედრთათვის, სათაგილონი მონების თვალში და დასაცინები ყველასგან, ვისაც კი წესივრების რაიმე გაეგება. ხოლო რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, ამგვარი თავშეუკავებლობით, უდროო და დამღუპველი უზომობით საკუთარ თავზე ღვთის რისხვას მოიწევენ. მემთვრალეთა, ნათქვამია სასუფეველი ღმრთისა არა დაიმკვიდრონ.
ვინ იქნება ამ ადამიანებზე უსაბრალოესი, ვინც ხანმოკლე და წარმწყმედელი სიამოვნების გამო სასუფეველის კარიბჭიდან განიგდება? ღმერთმა უქნას, რომ მაგ შეკრებილთაგან ვინმე გაიტაცოს ამ ვნებამ. არამედ, დაე, ჩვენ ყველამ სიბძნითა და უმანკოებით განვლიოთ დღევანდელი დღე და იმ ქარიშხლისა და ღელვისაგან თავისუფლებმა, რომელსაც სიმთვრალე იწვევს, შევაბიჯოთ სულთა ჩვენთან ავსაყუდელში, ანუ მარხვაში და შევძლოთ უხვებით მივიღოთ მის მიერ ნაწუწევის სიკეთე. ისევე როგორც საჭმლისაგან თავშეუკავებლობა კაცთა მოდგმისთვის აურაცხელი ბოროტების მიზეზი და წყაროა, ასევე მარხვა და სტომაქის დათრგუნვა ყოველთვის გამოუთქმელ კეთილთა წყარო იყო ჩვენთვის. შექმნა რა კაცი, რადგან იცოდა, რომ ეს წამალი უკიდურესად ჭირდებოდა მას სულის ხსნისათვის, ღმერთმა მაშინათვე ყოველივეზე უადრეს, პირველ შექმნილს ეს მცნება დაუდო გააფრთხილა უფალმა ღმერთმა ადამი უთხრა: ყველა ხის ნაყოფი გეჭმევა ამ ბაღში. მხოლოდ კეთილის და ბოროტის შეცნობის ხის ნაყოფი არ შეჭამო. სიტყვებში გეჭმევა, არ შეჭამო. მარხვის განსაზღვრული სახე იგულისხმება. მაგრამ ადამიანმა იმის მაგიერო აღთქმა დაეცვა, დაარღვია ის. გემოთმოყვარებას აყოლილმა ურჩობა გამოავლინა და სიკვდილით დაისაჯა. ცფიერმა დემონმა და ჩვენი მოდგმის მტერმა, როდესაც ნახა, რომ პირველ შექმნილი კაცი უზრუნველად ხარობდა სამოთხეში და ხორცით მოსილი ანგელოზებით ცხოვრობდა დედამიწაზე, გადაწყვიტა, რომ ეცდუნებინა იგი და უმეტეს სიკეთეთა აღთქმით დაცემისაკენ უბიძგა. ამგვარად, იმასაც მოაკლო კაცი, რასაც იგი მანამდე ფლობდა. აი, რას ნიშნავს, როდესაც არ რჩები საკუთარ საზღვრებში და უფრო მეც ელტვი. ამაზე მიანიშნებდა სიბრძნე, როდესაც თქვა: ეშმაკის მოშურნეობით სამყაროში სიკვდილი შემოვიდა. ხედავ შენ, საყვარელო, რომ თავდაპირველადაც თავშეუკავებლობით შემოვიდა სიკვდილი? ნახე, როგორ განჭის გამუდმებით წმინდა წერილი გართობას და შემდგომშიც ერთგან ამბობს: დასხდა ხალხი საჭმელად და სასმელად. მერე ადგენენ და ცეკვა ამაში გამართეს. ხოლო სხვაგან: სვამდა და ჭამდა ისრაელი, გაძღა გასუქდა. დატოვა თავისი შემოქმედი ღმერთი და განუდგა თავის მაცხოვარ ღმერთს. სოდომის მცხოვრებთაც ხომ სწორედ ამ და სხვა დანაშაულებით მოიწიეს თავს ღვთის დაუცხრომელი რისხვა. ისმინე რას ამბობს წინასწარმეტყველი? აჰა, ეს იყო შენი დის, სოდომის დანაშაული, ამპარტავნობა, ხორმუცელობა და უდარდელობა მისი. ეს ცოდვა არის. წყარო და ფესვი ყოველივე ცუდისა. ხედავ, რა უნება მოსდევს თავშეუკავებლობას. ახლა კი მარხვის კეთილის მყოფელ ზემოქმედებასაც შეხედე. 40 დღიანი მარხვის შემდეგ იქნა დიდი მოსერჯულის ფიქლების მიღების ღირსი. როდესაც მთიდან ჩამოსულმა მან ხალხის ურჯულოება ნახა, დაყარა ამდენი ძალისხმევის შედეგად მიღებული ფიქლები და დაამსხვრია, რადგანაც შეუსაბამოდ მიიჩნია უფლის აღთქმა ლოთობასა და ურჯულოებას მიცემული ხალხისთვის განეცხადებინა. ამიტომ ეს საოცარი წინასწარმეტყველი იძულებული გახდა კიდევ 40 დღე ემარხულა, რათა კვლავ გამხდარიყო ღირსი, მაღლით მიეღო და ხალხისთვის მოეტანა ფიქლები ამავე ხალხის ურჯულობით შემოსრულთა სანაცვლოდ. დიდებული ელიაც ამდენსავე დღეს მარხულობდა ცეცხლოვანი ეტლით ამაღლებული განერიდა იგი სიკვდილის მეუფებას და არც დღემდე განუცდია მას სიკვდილი. და კაცი გულის სათქმელიც მრავალი დღის მარხვით განმლევი არის ხილვისა. მანვე დააცხრა ლომთა მრისხანება და ცხვრის სიმშვიდეთ გადააქცია იგი ისე, რომ ხეცთა ბუნება კი არ შეუცვლია. არამედ განწყობა ისე, რომ მათი მხეცობა იმგვარივე დარჩა. ნინეველებმაც მარხვით შეძლეს უფლის განაჩენის შეცვლა, როდესაც ადამიანებთან ერთად პირუტყვებსაც კი მარხვა აიძულეს და ამგვარად, ყოველგვარ ბოროტ საქმეთაგან განდგომით, მოიხვეჭეს კაცთმოყვარება ყოველთა მეუფისა. თუმცა რაღაც ვილაპარაკო მონებზე, ხომ შეიძლება ბევრის ჩამოთვლა, ვინც ძველსა თუ ახალ აღთქმაში მარხვით განდიდა. როდესაც ჩვენ შეგვიძლია ყოველთა მეუფეზე მიუთითოთ, თავად უფალი ჩვენი იესო ქრისტე, 40 დღიანი მარხვის შემდეგ შეებრძოლა ეშმაკს და ყოველ ჩვენგანს მოგცა მაგალითი, რომ ჩვენც იმავე მარხვით აღვიჭურვოთ და მისი საშუალებით მოვიპოვოთ ეშმაკთან საბრძოლველი ძალა. მაგრამ შესაძლოა, აქ ვინმე მცოცხალი და მკვირცხლი გონების პატრონმა იკითხოს: რად მარხულობდა მეუფე იმდენსავე დღეს, რამდენსაც მონები და არა მათზე მეც. ასე უბრალოდ და ტყუილად კი არ ქმნილა, არამედ სიბრძნით და მისი გამოუთმელი კაცთმოყვარებით. ვინმემ რომ არ იფიქროს, რომ ის ხილვად გამოჩნდა და ხორცი არ შეუსხამს, ან და კაცობრიობი ბუნება არ ჰქონიაო, ამისთვის მარხულობდა იმდენსავე დღეს და არა მეც და ამით დაადუმებს კამათის მსურველთ. და თუ კი ახლაც, როცა უკვე ასე მოხდა, მაინც ბედავენ ამის თქმას. რა მოხდებოდა მაშინ? უფალს რომ თავისი ყოვლისცოდნეობით მათთვის კამათის საშუალება არ მოესპო? ამიტომ კეთილად ინება ემარხულა არა მეტი, არამედ იმდენივე დღე, რამდენიც მონებმა იმახრულეს. რათა თვით საქმით ესწავლებინა ჩვენთვის, რომ იგი ჩვენაირი ხორცით იყო მოსილი და ჩვენი ბუნებისათვის უცხო არ ყოფილა. ამგვარად, მონათა მაგალითის და თავად უფლის მაგალითის მიხედვით, ჩვენთვის გაცხადდა, რომ დიდია ძალა მარხვისა და მისგან მრავალ სარგებელს მიიღებს სული. ამიტომ თხოვ თქვენ სიყვარულს, რომ როდესაც მარხვის მთელ სარგებელს შეიცნობთ, არ მოაკლდეთ მას დაუდევრობის გამო და მარხვის დადგომა მწუხარება კი არა, სიხარული და მხიარულება მოგვაროთ. ნეტარი პავლეს სიტყვების თანახმად. დაღა თუ გარეშე ესე კაცი ჩვენი განიღწნების არამედ შინაგანი განახლდების დღითი დღედ. მართლაც, მარხვა სულის საკვებია და როგორც ხორციელი საკვები კვებავს სხეულს, ასევე მარხვა აძლიერებს სულს. მსუბუქი ფრენის უნარს ძენს, მაღლად ახსვლას და მაღლად ზრახვას შეაძლებინებს მას და ამჟამინდელი ცხოვრების სიამესა და სიტკბოებაზე მაღლა აყენებს. როგორც მსუბუქი ნავი სწრაფლ გადალახავს ზღვას,
ხოლო დიდი ტვირთი დამძიმებული ჩაიძირება, ასევე მარხვა, რომელიც ამსუბუქებს ჩვენს გონებას, ხელს უწყობს, რომ სწრაფლ გადავცუროთ ამჟამინდელი ცხოვრების ზღვა, ზეცისკენ და ზეციურ საგანთა მიმართ ვისწრაფოთ. არ ვზრუნავდეთ ამჟამინდელზე, არამედ არარად, ჩრდილად და სიზმარეულ ზმანებად შევრაცხოთ იგი. და პირიქით, მემთვრალეობა და გაძღომა დამამძიმებელი გონებისა და ნაყროვანებით აღმავსებელი სხეულისა ატყვევებს სულს, ყოველი მხრიდან ბინდავს მას და ნებას არ აძლევს, განსჯის მტკიცე დასაყრდენი იქონიოს. აიძულებს მას უფსკრულის პირზე იხეტიალოს და ყოველივე საკუთარი ცხონების საზიანოდ მოიმოქმედოს. საყვარელნო, დაუდევრად ნუ განვეწყობით ჩვენივე ცხონებისადმი. არამედ რადგანაც ვიცით, რამდენი ბოროტება შეიძლება მომდინარეობდეს თავშეუკავებლობიდან, შევეცადოთ თავი დავახციოთ მისმავნე შედეგებს. ფუფუნებას გრძალავს არა მხოლოდ ახალი აღთქმა, რომელიც მეტ სიბრძნეს ითხოვს და გვთავაზობს მეტ ღვაწლს, უდიდეს შრომას, აურაცხელ ჯილდოს და ენით უთქმელ გვირგვინებს, არამედ ის არ არის დაშვებული არც ძველ აღთქმაში, რომლის მიღებისას ადამიანები ჯერ კიდევ ჩრდილქვეშ იმყოფებოდნენ. ჩირაღდნებს იყენებდნენ და მხოლოდ მცირეოდენს გულისხმა ყოფდნენ, ვით ძუძუთა ბავშვები და თქვენ რომ არ იფიქროთ, თითქოს ჩვენ სრულიად უსაფუძვლოდ უარყოფთ მხიარულებას. უსმინეთ წინასწარმეტყველს, რომელიც იტყვის: ხომ არ გონია, დააცდევინო უბედურების დღეს, ან დააჩქარო მძლავრობის მეუფება? განისვენებენ სპილოზვლის საწოლზე და ნებივრობენ თავიანთ სარეცლებზე. ფარის ცხვარსა და ბაგაზე დაბმულ ხბორებს ჭამენ. სამსხვერპლო თასებიდან სვამენ ღვინოს და საუცხოო ზეთით იპოხებიან, რადგან ფიქრობენ, რომ ეს მარადიულია და არა წარმავალი. ხედავ, როგორ ამხელს წინასწარმეტყველი ფუფუნებას და თანაც ელაპარაკება იგი უგრძნობელ, უგუნურ, ყოველდღიურ გაუმაძღრობას მიცემულ იუდეველებს. და შენიშნეთ გამოხატვის სიზუსტე, ფიქრობენ, რომ ეს მარადიულია და არა წარმავალი. ამით აჩვენებს, რომ საჭმლითა და ღვინით სიამოვნება მხოლოდ პირისა და სასისთვისა, უფრო შორს ის აღარ ვრცელდება. სიამოვნება მცირეხნიანი და მოკლეა, ხოლო მისგან გამოწვეული მწუხარება მუდმივი და დაუსრულებელი. და ამის მცოდნენი, ისინი მაინც ფიქრობენ, რომ ეს მარადიულია, ანუ თვლიან მას მუდმივად. და არა წარმავალი, ანუ ისეთი მსწრაფ რო გადიფრენს და წამითაც კი არ შეჩერდება. ხომ სწორედ ამგვარია კაცობრივი და ხორციელი ყოველივე. მოსვლას ვერ ასწრებს, რომ უკვე მიდის. ასეთივეა მხიარულება, ასეთია დიდება და ხელმწიფება ადამიანისა, ასეთია სიმდიდრე, ასეთია საერთოდ მთელი ამ ქვეყნიური ცხოვრების კეთილდღეობა. არაფერს მყარს, არაფერს მუდმივს და არაფერს მტკიცეს არ მოიცავს ის საკუთარ თავში. ის მდინარის ნაკადზე უსწრაფესად მიედინება და ხელცარიელს და არაფრის მქონეს ტოვებს, მათ ვინც ყოველივე ამაზეა მიჯაჭვული. და პირიქით, სულიერი ქონება ამგვარი არ არის. ის მტკიცე და შეურყეველია. ცვალებადობას არ ექვემდებარება და მარადიულად არსებობს. რაგვარი განუსჯელობა იქნებოდა, ურყევი მერყევით შეგვეცვალა, მარადიული დროებითით, მუდამ ყოფი მსრაფწარმავალით. მომავალ ცხოვრებაში უდიდესი სიხარულის მომნიჭებელი იმით, რაც იქ უდიდეს ტანჯვას გვიმზადებს. ყოველივე ამაზე ფიქრით, საყვარელნო და საკუთარი ცხონების მოფრთხილებით, შევიძულოთ უნაყოფო და დამღუპველი მხიარულება. შევიყვაროთ მარხვა და სხვა ყოველგვარი სიბრძნე. ჩვენ ცხოვრებაში უდიდესი გარდატეხა უნდა მოვახდინოთ და ყოველდღიურად კეთილი საქმეები ვაკეთოთ. ამით მთელი დიმარხვის განმავლობაში სულიერად შევიძენთ და სათნოებათა უდიდეს სიმდიდრეს დავაგროვებთ. ასე ჩვენ ვეღირსებით მივახციოთ აღდგომის დღესასწაულამდე. კადნიერებით მივიახლოთ საშინელ და სულიერ ტრაპეზს, სუფთა სიმბისით გავხდეთ გამოუთქმელ და უკვდავ სიკეთეთა მოზიარენი და ზეციური მადლით აღვივსოთ მადლითა და კაცთმოყვარევითა უფლისა ჩვენისა, იესო ქრისტესითა, რომლისა, მამისა და სულისა წმიდისა თანა არს დიდება, უფლება და პატივი, აც და მარადის და უკუნითი უკუნისამდე.